გამარჯობა, დიდი მადლობა რომ მობძანდით, ძალიან გამიხარდა. მადლობთ. პირველი სერიოზული გამოწვევა, როდესაც ჩემმა მშობლებმა გაყიდეს ჩვენი საცხოვრებელი სახლი. ანუ 90-იანებში ძალიან ბევრ ადამიანს გაუჭირდა, არავითარი საშუალება აღარ დარჩა, არავინ არ მუშაობდა და საჭმელი არ ჰქონდა ელემენტარულად და გადაწყვიტეს რომ ჩვენი სახლის აბურთალოზე, მაშინ პავლოვის ქუჩა იყო ეს, გაეყიდათ და გადავსულიყავით უფრო იაფ ბინაში. რა ვიცოდი რომ ამის მერე 4 სკოლას გამოვისვლით, ასე დავდიოდით. პესიმიზმი, გაბატონებული რაღაცა უშუქობა, მართლა მარტო ღვთისმხნილი ქონდა და კვერცხისმხნილი ისეთი დრო არის. და მე მიზან მიმართულად ვაბარებდი ამ გამოცდას, რომ ამერიკაში წავსულიყავი სასწავლებლად. უამრავ ადგილას მქონდა გაგზავნილი, ძალიან ბევრმა სტიპენდია არ მომცა და ბოლოს გადაწყდა, რომ სტიპენდიაც და მიიღებაც მოკეთ მომივიდა აი ლაიდენის უნივერსიტეტიდან ჰოლანდიიდან. ჩვენი მარცხი არის ძალიან დიდი მასშტაბებელი და ის იქ ხდება ძირითადად, სადაც საჭიროა, რომ ეს მარცხი მოხდეს. თუ ეს არ არის გამანადგურებელი მარცხი, მაშინ ძირითადად ეს არის ძალიან სერიოზული სიგნალი, რომელსაც სამყარო ჩვენ გვაძლევს, რომ სწორი მიმართულებით წავიდით. ხელი უნდა გაანძრიო მოკლედ იმისთვის, რომ გადარჩე, იმისთვის, რომ წინ წახვიდე. მე დეგი ხასიათი მაქვს და ამან მომიყვანა აქამდე ის როგორც მომიყვანა. ამის შემდეგი გამოწვევა იყო, რომელსაც ასევე არავის არ ჯეროდა, რომ გამომივიდო და ეს იყო იურიდიულ ფაკულტეტზე ჩაბარება თესეუსი. თუმ რომ პატრონი არ მყავდა. და რაღაცნაირი განწყობა იყო, რომ ეს დაიჩაგრება, იმიტომ რომ ჩაწყობა იყო მის აღებში თავიდან ბოლომდე, რა თქმა უნდა. ვერ ჩააბარებს და აქედან გამომდინარე, ნუ რა უნდა მოემზადოთ ამ შედეგისთვის. თან თელი წელი ამერიკაში მქონდა გატარებული მანამდე. კიდევ რა მანდაც ჩავაბარე. უნივერსიტეტი, რა თქმა უნდა, იყო ცალკე სამყარო. იმიტომ რომ ცალკე იქ იყო ძალიან ბევრი კლანები. შიგნით, რა თქმა უნდა, იყვნენ ძალიან შეძლებული, კარგი კავშირების მქონე ოჯახების შვილები და მე ვიყავი ესეთ მარტო უნდა მეცურა. ბევრჯერ მქონდა ის მომენტი, რომ აი შევსულა რექტორთან, რომ გადასახადი გადაევადებინა. ვემახსოვრები ახლა მაგ რექტორებს. ტიროდი, იმიტომ გამოცდებზე არ მიშვებდნენ, გადასახადი არ მქონდა გადახდილი. და ძალიან, ეხლა ამიტომ ძალიან უთანაგრძნობ ხალხს, რომელსაც ანუ სწავლა უნდა და სტატუსი აქვს შეჩერებული. აი აბსოლუტური უსამართლობაა ეს. პირველი სამსახური იყო პროსპეროს წიგნები. წიგნების გაყიდვა, ხალხთან ურთიერთობა, ყავის გაყიდვა. მე გადავედი მეორე სამსახურში, ეს იყო მეორადი მოხმარების ტანსაცმლის შემომტანი კომპანია. პირველი ყველაზე სერიოზული სამუშაო გამოცდილება იყო საიას თავმჯდომარეობა. ხო, მაშინ მე ვიყავი 24 წლის. ჩვენ გვყავდა მაშინ 130 თანამშრომელი, $2 მილიონი ბიუჯეტი, 6 ფილიალი და მე ვიყავი ამის თავმჯდომარე. და ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ვარ პოლიტიკაში, არის რომ შემდეგი თაობისთვის ეს უფრო ადვილი იყოს. ანუ რაღაცები იქითკენ უნდა შევცვალოთ, რომ ესე არ ჭირდეს. ხალმა რო ხმა ამოიღოს. აბჯარი გჭირდება და რკინის ქალამანი თუ ხალი ხარ და პოლიტიკაში ყოფნას გადაწყვეტ. ჩემი მისიაც ერთ-ერთიც ეს არის. ეს გახდეს ნორმალური რამ და არ ჭირდებოდეს სამურაის ხმალი ქავს რო იყოს პოლიტიკაში. მთელი არჩევნების განმავლობაში მე ვიყავი ფეხმძიმედ და ну ერთად ამ ორის გადატანა იყო რა თქმა უნდა ძალიან რთული. ჯანმრთელობა, სიმშვიდე, ემოციები, თან სულ ხალხთან ურთიერთობა, დაგეგმა. მე ვიცი ხოლმე ამის თქმაა, რომ მე მაქვს
სტაფორშერის ხასიათი. ძაღლი ხო იცი სტაფორშერი. რაღაცას რო ხელს მოკიდებს და არ გა მე ვეღარ გააშვებინე. ანუ აი ესეთი ხასიათი მაქვს, ანუ რაღაცას რო ხელს მოუკიდებ, მე გამორიცხულია რომ იმას თავი გავანებო. სანამ არ მივახტო. მე მგონი ერთადერთი ქალი ვარ საქართველოს ისტორიაში, რომელიც საარჩევნო კამპანიაში ფეხბურთელების დროს მონაწილეობდა. მე ვარ ანა დოლიძე, პოლიტიკოსი, სამართლის დოქტორი, პროფესორი.